მეორე ჩაწოდება. საკმაოდ ადვილადაც ავიღეთ ეს გეიმი და დგება როგორც ჩოგბურთში ამბობენ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი გარდა ტექის სეტში მეშვიდე გეიმი და ხშირად რა თქმა უნდა არამართლებს ესეც მაგრამ თუ შევხედავთ სიტუაციას ახლა ანგარის და მოგების შემთხვევაში ამ გეიმის შემდეგ უკვე ჩააცვლიან ჩვენი ჩოგბურთელები ასე რომ ეს არის ძალიან საკვანძო გათამაშება თითეული გათამაშება კარგად დაიწყეს. Ну, акац классикури комбинация, როდესაც ჩამწოდებელი გადის ბადესთან, მაგრამ ჩაჭერზე თამაშობს ბადესთან დგომი ჩოგბურთელი. გუში ჰელიორას ეისიც ბევრი ქონდა და ორ მაგის შეესტონა. ძალიან ძლიერი მოწოდება, ძალიან შეესტონები ქონდა. სამწუხაროა გავა. 29. 30 love. აღია იყო კუთხე ვერ დაინახა გიორგიმ და ეს ბუთი მოიგოთ. იდეალური დარტყმა. თუმცა მანამდე შეიძლება. მანამდე შეიძლება და ვერ დაინახა, თუმცა უკვე თავი ის არის რომ 38 შუაში 15. სწორედ იმ ადგილას ითამაშა, რომელსაც ვერ აკონტროლებენ როგორც ეს მოთამაშეები. და ერთი ქულა ავიღეთ ამ მნიშვნელოვან გეიმში. შეცვალა აქ სხვათაშორის ჩაწოდება ძალიან გვიანურად ეხა ნიკა ელოდებოდა ძლიერ ჩაწოდებას და ეს იყო მოჭრილი აუცია ნიკამ და მეტოქეებს არ გაჭიროებიათ ამ ქულის აღება ნიკა ძალიან უკანძგას დღესაც და გუშინა ძალიან უკანძგა მიღებს ეს მე მინდოდა ადრეს თქვა რომ ალბათ უფრო გამართლებული იქნება კორჩი შემოსვლა ხო მითუმეტეს პირველ ჩაწოდებაზე რადგანაც ძირითადად ფრთხლად აწვდიან აი გეიმ ფინალ თამაჯერებლა თამაშის ფინალება კარგი ჩაწოდების და ბადესთან კარგი თამაშის ხარჯზე ეს გეიმის და 4-3 ჯერჯერობით კლავ ჩაწოდების ხარჯზე არიან წინ ჩვენი მეტოქეები ახლა სივაძის ჯერი იქნება ცირე პაუზის შემდეგ რაც უნდა შევცვალოთ, უფრო კარგად უნდა ვითამაშოთ მიღებაზე, გეთანხმები გია. ადრე თუ გვიან მოგვიწევს მეტოქის ჩაწოდების აღება წინააღმდეგ შემთხვევაში. ტაიბრეიკამდე მივა ყველაფერი. ძალიან რთული გათამაშება. ასე რომ ტაიბრეიკამდე საქმის მიყვანა არასდროს არღის. Time. Nibor. Ахали бурთები თაწვის ცივას. ნოლი 15. ნოლი 15. ნოლი 15. შეაჩინა მეტოქე გიორგი ციოაძემ ბადესთან გასული და გაათანა ბრანგა 15 ჯერჯერობით ნიკას არ მიუღია მონაწილეობა აჩვენებს ახლა ნიკა რაღაც კომბინაციას როგორც დათქმული აქვს ალბათ გადარბენაზე ფიქრობს არა პირველი შეხება იყო ნიკა რამდენში ნიკასი და 35 38 30 15 კაც გადარბოდა, მაგრამ აღარ დაჭირდა 45. 48. შედიზეთ 3 ქულა ავიღეთ. გიორგის ჩაწოდებაზე.
არ გამოვიდა ხელერაცია კარგადგუთი და მოიწევს დაას. Promotions dati 43. ძაძის ჩაწოდების შემდეგ ფურთი აუჩია გათანაბრამში. კულა კულაში მიდის თამაში. 4-4. და თანაბრამდე გია ჯერ არ მისულა. არ მისულა არც ერთ გეიმში. ნუ კარგია, როცა ეს არ ხდება ჩვენ ჩაწოდებაზე და აი, მათ ჩაწოდებაზე უკეთესია თუ ანგარიში მივა აქამდე. მაინც დაასრულეს ეს. იყო თითქოს რაღაც შანსი ამ ფილის მოგების, მაგრამ მაინც პარტიზანი თამაშის მეტოქეა. 15-0. იყო აი სწორედ ნიკლას სალმინენის მოწოდებაზე პირველივე გეიმში 0-30 ჩვენ ვიგებდით ორი ქულით თავიდან, მაგრამ შემდეგ ზედზედ 4 გათამაშება გამოიგეს. ეხაც იყო კარგად დაწყების შანსი, მაგრამ არ გამოვიდა. ძალიან აუცია ბურთი ნიკამ. ნუ როდესაც ჩაწოდებას, როდესაც მეტოქე აწვდის ძალიან ეს დახვეულ ბურთს, როგორც იტყვიან, რაც უფრო შორს იღებ, მით უფრო რთულია მისი აღება. ახლოსაც ალბათ შეცვლა ცოტა რთულია ნიკასთვის, ვერ ახერხებს ამას. ფოლ! პირველი შეცდომა მეტოქის ამ გეიმში 38-15. 30-15. ორი იმედიც გაჩნდა. აი ეს ქულა უნდა ავიღოთ. შევიდა კორტში ნიკა, მაგრამ ერმოასრო 40-15 უნდა დაერტყა და 40-15. ძალიან რთული იყო აქ, ხო მეტოქეები კარგად აკონტროლებდნენ ბადეს. 5-4 ისევ ფინელები არიან წინ. ჯერჯერობით იმდენად კარგად აწვდიან ორივენი, პატრიკ ნიკლას სალმინენის და ჰელიო ვარა პრაქტიკულად არ გვაძლევენ მიღებაზე კარგად თამაშის საშუალებას. აი ძირითადად მათ ჩაწოდებაზე პრაქტიკულად ყველა გეიმი ერთის გარდა დამთავრდა ანგარიშით 40-15-ზე ფულის მოგებით. ანუ არ გვაძლევენ მიახლოების საშუალებას, თუ არ ჩავთვლით აი პირველ გეიმს, რომელშიც მართლაც კარგი შესაძლებლობა ჰქონდა. ასეთ თამაშში გამოსაყენებელია ესეთი შანსი, იმიტომ რომ ბევრი შესაძლებლობა არ ექნება არც ჩვენ გუნდს, არც მეტოქეებს. Time. მოწოდებაზე ბასილაშვილი. Fault. მეორე ბურთი. ძალიან სახიფათო მომენტია. 5-4 მიყავს მეტოქეს. 0-15, რა თქმა უნდა, ეხლა ეცდებიან ამ გეიმში დაასრულონ სეტი და რეალური შანსიც აქვთ. ნიკა და გიორგი ეხლა ათანხმებენ კომბინაციას, ნახოთ, ალბათ თუ კარგად ჩააწოდა გადაირბენს. აი ნახეთ რა კარგი პოზიცია დაიკავეს. თით ერთი შეხედვით
მაგრამ ორივე იყო ცენტრში, ღია იყო. ხაზი შეძლო, ხაზის გასწრივ ეთამაშა და დიაგონალზე ნიკა, მაგრამ ვერ მოასწრო და 0-ით 30. Thank you. Ertikula gavpite 15-30. Kusak gulati tamashit, Tsivadze. 15-30. Nu Tsivadze, Tsivadze chatsodebas upro damajereblat vigebt. Ak pirveli chatsodeba iqo rogorc gaxsot ormagi shestana. Fol. Ise vrbili da arazusti pirvelits da. Fol. Am kidev erti ormagi, am გეიმში მეორე. საბჭო ხაროთ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში დაუშვა ნიკამ ეს ორი შეცდომა, თუმცა პირველივე ბრეიკ პოინტი, სეტ პოინტია. სეტ პოინტია, თუმცა არა კიდე. შეასრულოს პირველი კარგი ჩაწოდება. სხვა გზა არ არის. Game in for sets. Ну, ჩავარდა ჩაწოდება გია نيكოლოს ბასილაშვილს, ამას მოყვა. FC შეცდომას კიდე. ბოლო შეცდომა ჩაწოდებაზე. ბადიში და დასანანია 6-4, აი ესე წავაგეთ სეტი, რომელშიც ჰქონდა რაღაც შანსი რეალურად, იმიტომ რომ დაიწყე თითქოს კარგად. Ну, რეჟუმის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფრით გვაჯობა მეტოქემ. საბოლოო ჯამში, ამიტომ ანგარიში ლოგიკურია, უკეთი თამაშის ბადესთან მეტოქეებმა, უკეთი თამაშის ჩაწოდებებზე. უპირატესობას ფლობდნენ უკანა ხაზიდან გათამაშების დროსაც პრაქტიკულად. ასე რომ ბუნებრივია დავით კვერნაძემ ალბათ უნდა მიუთითოს ჩვენს მოთამაშეებს იმ შეცდომებზე, რომელიც აი ამ სახი დაუშვეს პირველ სეტში. Ну, თუ გინდა აიღო მეტოქის ჩაწოდება, რა თქმა უნდა, კარგად უნდა ითამაშო მიღებაზე. აი პირველ რიგში ეს 60-ანად დგას ჩვენი ჩოგბურთელების წინაშე და შემდეგ უკვე საკუთარი ჩაწოდების შენარჩუნება. სათქმელად ეს ადვილია შესასრულებლად, რა თქმა უნდა, გაცილებით ძნელი, მაგრამ სხვა გზა არ აქვს. პრაქტიკულად დღეს ხდება ამ შეხვედრის ბედი. რა თქმა უნდა, ხუში ბასილოსის პირველ სასში ძალიან გაუჭირდა ერო ვასაც ძლიერი მოწოდებებს მიიღერ, მაგრამ მეორე პარტიდან გამოასწრა სიტუაცია. იმედია ახლაც ასე იქნება და ცოტა ჩვენი ლიდერი, ჩვენი გუნდის ლიდერი მოვიმატოს. თუმცა ჯერჯერობით ახლაც ნიკლას ალმილამ ფინალ თუ სერვ. იწყებენ ფინალები, ეს ერთი უპირატესობა კიდევ, როდესაც მოგებული გაქვს პირველი სეტი და კარგად იწყებ მეორე სეტს, ახაც ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. 15-0. 15-0. 15 love. ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური ფაქტორიც. მეტოქეებმა მოიგეს პირველი სეტი უკვე წინარიან და უფრო თავისუფლად ათამაშდებიან. Ozdati noli. 30 love. ნიკას ძალიან კარგი დარტყმა აქვს მარჯვიდან, ჩვენ ვიცით ეს მისი ერთ-ერთი საუკეთესო ელემენტია თამაში, მაგრამ მე ერთ დასკვნას გამოვიტანე, რომ ძალიან კარგად აყავთ შესწავლილი ჩვენ მეტოქეებს, განსაკუთრებით ნიკა ბასილაშვილის თამაში. 40-0. უდმივად სულიან ჩაწოდების მიმართულებას ნიკაზე, თუ დააკვირდებით კორპუსზე ან ერთ ან მეორე კუთხეში არაჩვევენ, ასე ვთქვათ, მიღებას და მარტო ნიკას არ ეხება გიორგის ცივაძის შემთხვევაშიც ასეა. პირველი ქულა 45. 45-15. იყო მეორე პუნქტი.
ორმაგი შეცდომა, მე მგონი პირველი თუ მეორე, მეორე. მესამე. 40. და აი ამ შემთხვევაში ის მოწოდებაზე ნიკლას ავნინის მეორე. ისე ძავალ ძალიან მაღალი ტრაექტორით აწვდის იქ საიდან დარტყმის შესრულება რთულია ნიკა უშვებს შეცდომას აუჩი 1-0 ფინალები მეორე სეტში დაწინაურდნენ რა თქმა უნდა მართალია ჯერჯერობით კლავ ჩაწოდების ხარჯზე მაგრამ ამ წინ გასვლას აქვს ესეთი ფსიქოლოგიური მნიშვნელობა როგორც გითხარით გარდა იმისა რომ სეტი მოიგეს ისინი ლიდერები არიან ხოლო ჩვენი გუნდი მთელი შეხვედრის განმავლობაში ერთი სეტი გავიდა მეორე დაიწყო მდევრის როლში. ძალიან დამაჯერებლები არიან. ნოლი თურმეტ. Ну, ლიდერობა საერთოდ უნდა იყოს ნიკამ ალბათ ჩვენ გუნდში ალბათ კი არა ასეც არის მართალია ვერ დავარქვევთ ნიკას წვილის მოთამაშეს მაგრამ ერთეულთა თარიღში მოასპარეზე ჩოგბურთელები ბუნებრივია წვილშიც კარგად თამაშობენ როგორც წესი ის რომ არ თამაშობენ არ ნიშნავს იმას რომ არ შეუძლიათ უბრალოდ ძირითად აქცენტს აკეთებენ ერთეულებზე ძალიან საინტერესო გათამაშება და სამწუხარო შეცდომა ჩვენ არ აქვს ხოლმე ლიდერი დანიში ან ნიკამ უნდა აიღოს ეს თავზე ან გიორგი ცივაძე ამ შემთხვევაში გიორგისთვის ცოტა უფრო რთულია თავის თავზე ამ მისიის აღება იმიტომ რომ წამყვანი მაინც ნიკა ბასილაშვილი რაც შეეხება მე ძალიან ბევრი შეესწავლა ხო ნიკას ბევრი რაც შეეხება მეტოქეებს ისინი აი შეთამაშებულებიც უკეთ არის მათაც არ ყავთ ესეთი წამყვანი თქვათ გუნდში მაგრამ ორივე იღებს თავის თავზე თამაშს. კიდევ ერთი 40. ლაფორსა. წინასწრეთშიც ბასილაშვილის მოწოდებაზე დავთმეთ ჩვენი გეიმი და ახლა 0-12. აი, ახლა საერთოდ არ შეიძლება. დაკარგვა, სეტი წაგებული, ამას ვერ დავაბრუნებთ, მაგრამ უნდა ვიზრუნოთ. ამ გეიმის გადარჩენაზე. 15-12. 15-40. კიდევ ერთი ქულა ავიღეთ 30-40. აი ამ გეიმის გადარჩენა შეიძლება მე გახდეს უკვე რაღაც მუხტი გარდატეხოს თან. რა თქმა უნდა, ეს ჩაწოდებაც კარგი იყო, ესეთი დიაგონალური კორტიდან გადიოდა პრაქტიკულად. ფურთი და იშვიათად მიმართავს ნიკა რატომღაც ამ ჩაწოდებას. ძალიან დაბალია პირველი ჩაწოდების პროცენტული მაჩვენებელი ნიკას ჩაწოდებისას. და ჩვენი რა თამაშობს? მაღალია გიორგი ცივაძე ყველაფერთან ერთად. ჩაჭერზე თამაშობს იდეალურად. თანაბარი. დიუს. Ну, пикроп ჭირდება ასე ნიკას დახმარება ამ შემთხვევაში თანადგომა ჩაწოდების სახით და თუ გამოვა პირველი მაშინ გაცილებით უკეთ ითამაშებს ბადესთანაც უადვილდება უადვილდება იქაც კარგი იყო ხელიოვა არის გაქვს ახლა გიორგიმ კუთხე ძალიან ფხიზლა თამაშობენ ჩვენი მეტოქეები პრაქტიკულად აი ყველა შეცდომას ამ თავებენ ის მოგები. გეიმ ფინალ. ეს რბილი ჩაწოდება იყო, რა უნდა ვთქვათ. ამ შემთხვევაში მიეცათ ტულა. შეტევის საშუალება ფინალებში გამოიყენეს კიდეც ეს შესაძლებლობა და 2-0 უკვე ბრეიკით არიან მეორე სეტში. ასე გამოზარდა თქოს 0-14-დან და ეხლა ძალიან რთული იქნება.
ფინელების შეჭერა, როდესაც უკვე ბრეიკით არიან წინოგებული აქვს სეტი და ყველაფერი გამოსდის, ჩვენებს პირიქით ახლა რთული მომენტი აქვს. ალბათ უნდა გამონახონ ძალა. მეორე სეტის წაგება ეს პრაქტიკულად შეხვედრის წაგებაც იქნება. ისე აწვდიან, რომ იძულებულები ხდებიან ცივაძის და ასაგაშვილიც აუციონ მეტოქეს ბურთი და რითაც თავდება ხედავთ ყველაფერს. აბსოლუტურად თავისუფლად ათამაშდა მეტოქეთა გუნდი. ორმოცი ნოლი. ფორტილა. არა და 40 წუთიც არ არის გასული შეხვედრის დაწყებიდან, პრაქტიკულად სეტ ნახევარი გავიდა. Game Finland. Summit Finlandi. ეს გუშინას აღნიშნავს ფოტოშოპს ახაც მე გავიმეორო. 3-0. სამალისებული სიჩუმე დეივისის თასის მატჩებზე, ასეთ რამ თუ გინახია სადმე. ჩვენ ამაზე შარშანაც ვისაუბრეთ ფოტოშოპის. და აუხნიშნეთ, არა და დევისის თასი შემთხვევით არ საუბრობ ხოლმე და ვიყენებ სიტყვას გუნდი. ანუ როდესაც ეს არის გუნდური შეჯიბრება, აქ უკვე მოსულა ისეთი კომაგობა, როგორიც ფეხბურთზეა თუნდაც ან კალათბურთის შეხვედრებზე. აქ მაყურებელმა გაცილებით თუნდა იხმაუროს, გააწვავოს საჯირო და აჭყდაროს ნერვები. მოთამაშეები ხო აბსოლუტურად ჩვენ არის სპეციალური ესეთი მოწყობილობაც, რომელიც უფრო დიდხმაურს აყვირებს. როშები სავსე გადაჭედილი ტრიბუნები. რა თქმა უნდა, ალბათ სპეციალური ჯგუფიც უნდა იყოს, რომელიც უკან ზღვანელებს ამას. ეს მნიშვნელოვანია, ეს გუნდური თამაშია. გვექნება შესაძლებლობა ეს სხვა თამაშების ნახვის საშუალება, წარმოიდგენია თუნდაც რა ხდება. დაუშვათ სერბეთში რუსეთის ნაკრებთან თამაშის დროს, ფრანგები იაპონიაში და ასე შემდეგ. ისევა ტრიბუნები და ჩვენთან საერთოდ დაიშალა თამაში, როგორც მოსალოდნელი იყო აი ბრეიკის შემდეგ. აქ ჰაერშის დაუშვა ნიკამ შეცდომა 15-30. საერთოდ არ არის ბადის მოთამაშე ნიკა, მაგრამ აი ესეთი შეცდომები ალბათ არ არის დასაშვები. ეს ხიხებოდა ეს დარტყმა და შეასრულეს კიდეს 0-30. ახლა აი ამ ბოლ გეიმებში ფინეთის გუნდს ესეთი რომში ხო შეხედო და დასვნა გამოიტანო, ვიფიქრებ რომ ეს არის რაღაც ძალიან ძლიერი ეს შეთამაშებული წყვილი. ამ დროს ჩვენ ვიცით რომ პრაქტიკულად ახალბედა ჩოგურთელები არიან და არც პრაქტიკა აქვთ იმდენი. კიდევ ერთი შესანიშნავი ჩაჭრა 40-0. 0-40 და ცალკარშია თამაში. La 40. შეესტომა დაუშვა მიკრასავნინენი. ხო, ბურთი მოდიოდა ცენტრში, ძალიან ახლოს შევიდა და 15 ფუტ. აქვთ ახლა იმის ასე ვთქვათ, ფუფუნების შესაძლებლობა იმდენად წინ არიან ფინელები, რომ ხან და ხან შეცდები, ხო? ეს დათი გამოიცა. 30-40. 30-40. Game. Finland. კიდევ ერთი შეცდომა, ძალიან ისეთი დასანანი, რომელმაც პრაქტიკულად გადაწყვიტა ამ სეტის ბედი. თუ არა შეხვედრის 4-0. 4-0, ორი ბრეიკით არიან წინ ჩვენი მეტოქეები. ახლა რა თქმა უნდა, ამ სეტის მოგებაზე ფიქრი პრაქტიკულად დავივიწყოთ. შეუძლებელია, მაგრამ ის რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, გამოასწორო თამაში იმისთვის, რომ მესამე სეტი დავიწყოთ უკეთესად. აი ამის შესაძლებლობა გვაქვს და ეს უნდა გავაკეთოთ. აი თუნდაც ამ ერთი გეიმის მოგებით ეს ერთგვარი ფსიქოლოგიური გარდატეხაც უნდა შევიტანოთ.
13-0. Შეიძლება მაყურებელს მოეჩვენოს, რომ ფინელები ძალიან ძლიერები არიან. სინამდვილეში საკმარისია ჩვენ ორი გეიმი ვითამაშოთ კარგად, მომენტალურად გაჩნდება შეცდომები მათ თამაში და მათი თამაშიც დაიშლება, მაგრამ ჩვენ აქამდე ჯერ ვერ მივიყვანეთ თამაში. ცივაძე უკვე თამაშობს ბადესთან, მაგრამ მთლიანად იცი ლიდერობას გიორგიც ვერ იღებს თავის თავზე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მაინც სჭირდება ნიკას ხარდაჭერა ჩაწოდებით უკანა ხაზიდან სტაბილური თამაში და ეს არ ჩანს ჯერჯერობით. აი პირველი დროპშოტი ჩნახეთ, დღევანდელ შემთხვევაში ეს თამაშიდან მოჭრილი დარტყმა 30-15. შორს იყო ნიკა, რა თქმა უნდა, ამ ბურთს ვერ მიუსწრებდა. ნიკა არ ცდილობს, რომ რაღაცა შეცვალოს მეტოქის მიღებაზე, ჩაწოდების გასაგებია, რომ კარგად აწვდიან ფინელები, როგორც ნიკლა სალმინენი, ასევე ჰელიოვარაც, მაგრამ რაღაცა გასაკეთებელია. მისი დონის ჩოგბურთელს ეს უნდა შეეძლოს. აქ კაპიტანის როლი, კაპიტნის როლიც უნდა იყოს, ხო? რა თქმა უნდა. წაგებული სეტი ძალიან დასანანია, რომ ამაზე გიხდება საუბარი, მაგრამ ეს ფაქტია. ამ სეტის გადარჩენა შეუძლებელია, კიდევ ერთხელ ვამბობ, მხოლოდ ის გადაგვრჩენია, რომ განვეწყოთ მესამესთვის და ეს ჩაწოდება ავიღოთ ჩვენი ერთადერთი ალბათ ამ გეიმში და გავექცეთ მშრალი ანგარიში წაგებაც, რაც თავისთავად არასასი ამოვნო. აი აქ მოასწრო წამოდგომა ფეხზე ფინელმა ჩოგბურთელმა და ნახეთ კიდევ ერთი შეცდომა თამაშიდან. ვიცოდი, რომ რთული იქნებოდა. ტრადიციულად საერთოდ ასეთი ქვეყნის წარმომადგენლები წყვილთა თარიღში ძალიან კარგად თამაშობენ. ვიცოდი, რომ იქნებოდა რთული, მაგრამ არ მეგონა თუ ასე სუსტად ვითამაშებდით. Time. იგია პირველი სეტის წაგების შემდეგაც. ვასილაშვილი მოწოდებაზე. Ну ещё я ты кула уже. Вот вот их ноль. Трудмети ноли. 15 лав. აუტი იყო კოშკურის. დრომეტი. აჩვენა. 50. აქ არ არის ხოკაის სისტემა. როგორც ცით ხოლოდ უფრო რანგით მაღალი ტურნირების სოფლიო ჯგუფში, რა თქმა უნდა, ყველა შეხვედრაში. 15-20. 13-20. 15-30. იშვიათი შეცდომა მეტოქეა. ხო, ხანდახან ძალიან იშვიათად. 30. იმდენად კარგად ავათამაშე ჩვენი მეტოქეები, რომ პრაქტიკულად უშეცდომოდ ატარებენ
მეორე სეტს. მეორე ჩაწოდება. არ დაჭირდა ეგ ნიკოლას ალმინეს. Badastan tamashi 34. Tuntsa mzati kho. Da set point. Set point. Es ari ragats memgoni 15 tsutshi tsagebuli seti, sheileba odna mechi. 20 tsuti gamodas da akhle. 20 tsuti. Kadagvarchina jejerobit Georgi Tsivadzen. Es ratkomunda sets ar mogvagebineps, es mogebuli khula, magra game mains gchirdeba. Tanavari, dius. Touch. Shekho, shekho. Ai, eseti tsamozakhili, gaiget albat sajis touch. Advantage. Tsivadze shekho burz da kidev erti set pointi akt final chogurteleps Nika Basilashvilis chatsodebas. Game. Ეს არის კიდევ second set. Finland 6-0. ეს ფინალი. ვერაფერს კარგს ვერ ვიტყვით ამ სეტზე. არა მარტო იმიტომ, რომ ესეთი იოლი ანგარიში წავაგე, თუმცა ესეც არის. ზედიზეთ 3 ჩაწოდების წაგება ცოტა თანრიგში ასეთ გუნდთან, როგორიც ფინეთის ნაკრებია, ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი შეცდომა. ჩვენ ჭირად გვინახავს ნიკა ბასილაშვილის თამაში და არაერთ ტურნირზე მათ შორის უიბდონზეც გვინახავს ნიკა და ვიცით ნიკას შესაძლებლობები და დასანანია რომ აი აქ ნიკას ძალიან უჭირს თამაში. ეს არ არის პირველი შეხვედრა რომელშიაც სამწუხაროდ ვერ თამაშობს კარგად. ხო, აქვე მინდა გუშინ თავისი მატჩის მოგების შემდეგ ჩვენ ჟურნალისტ, ჩვენი ახალი ჟურნალისტ კომენტარში უთხრა რომ არ მოეწონა კორტის საფარი და პრაქტიკულად არაფერი არ გამომდიოდაო ესე განიცხადა ნიკა ბასილაშვილი. თქვენი აზრი აი ამ საფარზე და ამ კომენტარზე. ნუ საქმე იმაშია რომ თვითონ გუნდი არჩევს ყოველთვის საფარს. თავისი თამაშის სტილიდან გამომდინარე, ამიტომ ადრე იყო მოთხონა რომ ეს არ ყოფილიყო სწრაფი საფარი, რომელზედაც თამაში ჩვენ ჩოგურთელებს უჭირს, აქედან გამომდინარე უნდა ითამაშო იმ საფარზე, რომელიც არის. ეს არ არის გასამართლებელი ესეთი არგუმენტი, რომ იგივე საფარი არის ფინელებისთვის. ოსტორია. შარშანაც იგივე იყო და ანგლებისთვის. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა იბრძოლო და ითამაშო. სხვათა შორის თუ დააკვირდები გია და პრაქტიკულად ვერ ვიხსენებ შემთხვევას, როდესაც რომელიმე მნიშვნელოვანი ან თუნდაც ნაკლებ მნიშვნელოვანი შეხვედრის წაგების შემდეგ რომელიმე ჩოგბურთელს ეთქვას, რომ ქარი უბერავდა ან დაუშვათ რაღაცა მზე მიშლი და ხელს, ეს ყველაფერი თანაბრად ეხება როგორც ერთ ესე მეორე. 0-15, ასეთი რამ დიდი ხანი არ ყოფილა მეტოქს. ასე დაიწყო თუ გახსოვს პირველი სეტი. პირველი სეტის პირველი გეიმი. ეს გადაგჭე გასახსენებელი. ნიკოლას ალმინენი იწყებს მესამე სეტსაც. ნოლიოზდატი ლა 30. სადღაც ჩავარდა ფინალსაც უნდა დაეწყოთ, ხო? ესე და რიგი. არა, საერთოდ თუ შენ თამაშობ ადრე თუ გვიან, აუცილებლად უნდა დაეწყოთ ჩავარდა. ვითომეთეს როდესაც მიყავთ ასე თავისუფლად, იქ რაღაც მომენტში აუცილებლად მოიშვებია. მაგრამ ჩვენ უნდა საქმეცინაშია რომ უნდა გამოიშვებია. შეუწყოთ ხელი ამაში, ხო, რა თქმა უნდა. ჯერთი უნდა შეუწყო და მეორე დავინახოთ. აი თუნდაც ეს შანსი, ხო, 15-30. იყო 0-30. უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ერთხელ ქონდა სეტში, პირველ სეტში. გვაქვს მესამე სეტში. მუდმივად ასეთი შანსები არ გვექნება. ძალიან კარგად მიიღო ახლა ნიკამ და მაინც ტერეფნის გავლით მარცხენა ხელით თამაშობს 30-30 ნიკოლას ალმენი, გაგოჩნდა ალბათ ნადალის დარტყმები ტერეფნის გავლით.
կոմբինացիա դես դասանանի է իսի 20-ի 20-ի Ուժերգետ ու իր ամդենած սորի խոյխը կատացվետ է լավար, ատքով ու դարաղացի խոշ ես ասուրելի ծիվածիս մի էր, մագրամ համշեմ տխույ աշի էր, թուլի իխո, վեր մի աստրո, գիյորգիմ չացո դեպիս խազամդեցքի, անո պրակտիկուլատ Նիկաս դը գամո է նախը գյորգի ծիվատիս։ Հայվա կարգա դային նախը, ինդենատ գատամամն են, պինել է բիտ։ Նում դա ախլով է բիտին, սամ 8 մետրիանի դերեպանի գավուսնես է, Նագրան պիրվելի բրեիքի արշետ, բրեիք պոնիտի արշետ կա։ Advantage Finland. Աուտի։ Ասեր կանակա։ Այդ այդ չկը բրձոլա, ես գեմի, դու ավիղը չեն դեկ հատքան դա իխոլա պերիշի է չուլեպա։ Ես։ Հավոտը, սանտու խավոտ սիվատիս դարտկուշեն դեկ ավոտ։ Մե մոմ է չույն էրոն բուրդի շեղ խոխաս մագրան, հատքոն է խազիս պսաջմած սաչույնը, դա կոչքուրում սաչյած հարշի ուտանի է, կորեկտիվ է, ամտոն բուրդի աղջի է, գեին պոյնտի պինել է պսմ։ Գեին պինան։ Դա վեր գամոյխ են է տես ռիալ ուրին շեսազվեպլոված Եկ լավին դեպուրատ հջեպիտ մդևրիս ռոլշի էկշիտ ոտխի, էկշիտ նոլի, էրդիտ նոլի ամոմենտիստույս ասետի է, անգարիշի առադի գասուլի առարի, որմոզտ խուտմետի ծուտի, Սալիան արմսի ամոնեպց ամազը սավուբարի, մագրամ ամասաց մոն� Արգա տամաշուս բադեստան, նու ալբատ դուր ամբեք կուլա գողց, մոգե բուլի բադեստան, ես խոյլա կուլա, մոգե բուլի է, գյորդուս, սիվածիս մի էր, վեր արդավուկ արգոտ ես կարտով, չոգ ուտոս տունցաս, այրդը ճամշի ես մայնց Նիկաս իդիալ ուրի փորխ են դու։ Հուզբատի նոլի, սրջիլա։ Պիքրի գամար ջոյբազ է, խողլ թուշ էիր լեպա, դա տամաշիս շեմոտրի ալեպազ է, դա արձգույան առարի մագրամ տավարի էրով, ես շեուծ լոտ, ձալիան ըրդուլի է, որիտ նոլի դան, շեցուլա Սամին եկ ասեր, որի սորի խոլազ եմ նիշնելովան դրոս տավուշյա խութի տոտղս եմ հետոքի սասար գելով պիրոլ սեջի, նիկաս չացո դեպազ է։
ჯონ საჩუქარი ფინალებს გამ 48 ჰელიოვარა უხეშად შეცდა და One game more. Konda, Konda ძალიან გათამამდნენ ყველაფერთან ერთად ფინელები. ყველაფერი გამოსდით. ამიტომ რატომაც არა მოსინჯეს აი ეს დერეფანიც. უკეთ ათამაშთა ნიკა ბასილაშვილი რამდენიმე დაკმა გამოვიდა კარგი ფორხენდიდან და 0-15 რთული იყო ატარება ამ ბურთის გადაკეტილი ქონდათ მეტოქეებს პუნქტი მაგრამ 15-15 თამაში შეიძლება მეტი 20 მესამე გეიმშია რომელშიც ჩვენ მიყვავს ასეთი ანგარიშით ხა ამ წეთში თითქოს რაღაცა ბზოლის კონტურები გამოჩნდა შეიძლება გამოჩნდა იმიტომ რომ ფინელებმა უკვე ორი სეტი მოიგეს გია და ძალიან ისე დამაჯერებლად გამოსდით ყველაფერი აი უშიათესი ესეთი ორმაგი ბრეიკ პოინტი 15-14 შესაძლებელი. აი სწორედ ის მომენტი, რომელზედაც შენ საუბრობდი, რომელიც უეჭველად უნდა დამდგარიყო, რა გიძლიერი არ უნდა ყოფილიყო მეტოქე. პირველი ბრეიკპოინტი, საქართველოს მეტოქეს. თანაც ორმაგი. პირველი მეგერის. იდეალურად გაათამაშა. 50-40. ყველა ჩვენ მეტოქეებმა. თანაბრეს და ეს შანსიც გაუშვითხელია. ერთი საათი შესრულდა ამ შეხვედრის დაწყებიდან. მესამე სეტის მესამე გეიმში. ვერ გამოვიყენეთ ორი ბრეიკ პოინტი, წავაგეთ კიდევ ერთი ქულა და უკვე გეიმ პოინტი აქვთ მეტოქეებს. იქაც კიდევ ერთი შეცდომა მიღებაზე 2-1 კლავ ფინალები არის. გია, ხა პაუზაა და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. რა მოყვება დაუშვათ ამ დამარცხებას ხვალ 2-1 შეხვედრა ერთეულთა თარიღში. ბასილაშვილი შეხვდება ჰელიოვარას, ხოლო ერო ვასა შეხვდება გიორგი ცივაძე თუ რამე არ შეცვალეს მეტოქეებმა. ნიკამ რომც მოიგოს, მე არ ვიცი, პირველი შეხვედრა ალბათ გიორგი ბასილ ნიკასი იქნება, თუ ანგარიში გაათამბარა ბასილაშვილმა, შემდეგ მთელი პასუხისგებლობა და სიმძიმე ამ შეხვედრის გუნდური გადავა გიორგი ცივაძის მხრებზე. ეს იქნება ალბათ ურთულესი თამაში და ამაზე გათვლა არის ალბათ ძალიან დიდი შეცდომა. და იმედი იმისა, რომ 2-დან 2-ვე შეხვედრას მოიგებთ ხოლმე.
არის ძალიან ცივი. ამიტომ სანამ დროა და სანამ არის ჯერ კიდევ შესაძლებლობა, თუმცა ძალიან რთული ამის შესრულება. დაი და გავათანაბროს როგორმე თამაში პირველ რიგში და შემდეგ ანგარიში. როგორ ჩანს აქ ფსიქოლოგიური განწყობაც უკვე აღარ აქვს ჩვენ ჩოგბურთელებს. შუალეთში, რომელსაც ვერ აკონტროლებს ვერც ერთი ჩოგბურთელი, ზუსტად იგავს ტოკებმა ბურთი. თანამდე ცივადეს ისევ დერეფანში უნდა გაეშვა ბურთი და არა ცენტრის. ოლი 30 რთული ანგარიშია. ასანანია რომ მთელი შეხვედრის განმავლობაში გვხვდება საუბარი აი ამ ანგარიშზე, რომელსაც მუდმივად, რომელშიც მუდმივად ვაგებ. ავიღეთ ერთი ქულა 15:30. 15:30. კარგა ჩაჭრეს ეს ბურთი. მეტოქეებმა 15:30. და ჩვენ ქონდა წინა გეიმში ორმაგი ბრეიკ პოინტი. ესეა ჯოგბურთში, სპორტის ყველა სახეობებშიც ვერ გამოიყენებ უპირატესობას, შემდეგ მეტოქე. ჯის. პრაქტიკულად არ ვიყენებ ჩაწოდების დროს ირიბ ჩაწოდებას, პრაქტიკულად არ ვიყენებ, აი ზუსტად ხელში მოსდით ბურთი თანაბარი. თანაბარი. დიუს. დააგუდი გია პრაქტიკულად ყველა ჩაწოდებას მეტოქეები იღებენ ადგილზე. გვერდზე ან მარცხნა მარჯვნ გაწევაც კი არ უხდებათ, როდესაც თავად ისინი ძალიან კარგად ჩლიან აი ამ კვადრატში ჩაწოდების დროს ბურთებს. აი ნახოთ, ისევ ხელში მოუვიდა მარცხენა ხელით მოთამაშეს და ცოტა გაგვიმართა კიდეც, რომ გეიმ ჯორჯია ვერ მიიღეს ეს ბურთი მეტოქეებმა. 2-2 გათანაბრდა ანგარიში, გადავარჩინეთ გეიმი, რომელშიც პრაქტიკულად უნდა შეიძლება 15:40. კიდევ ვიტოვებთ იმეც, რომ აი შეიძლება ეს გეიმიც აღმოჩნდეს რაღაც გარდატეხის გეიმი ამ სეტში და შეხვედრაში. Trudmeti 0, 15 love. Ozdati 0 ძალიან კარგად ჩაჭრეს მეტოქეები. 30 love. ყოფილი უნდა იყოს კიმ ტიილი კაინენი მეტოქეთა კაპიტანი თავისი შეგირდების თამაშით. ოსდატი პრომეტი 30-15. რა თქმა უნდა, უკანა ხაზიდან 2 მეტრით იყო თითქმის ჩასული ნიკა, ძალიან რთული იყო ბურთის მოგერიება, მაღალი ბურთის არ უნდა მისცეს აქამდე მოსვლა.
ამოსვლის საშუალება ნიკამ ალბათ ჯობია თუნდა ჩესტომის ხარზე უფრო წინ დახვედრა ხშირ შემთხვევაში დასაკარგი არაფერია აი გიორგი ჩივაძე უფრო წინ ხვდება ალბათ დააკვირდი გია მომენტს ანუ შესაძლებლობა არის 50-20 Ormoțiu ați dat. 43. შესაძლებლობა არა და პრაქტიკულად ამ მომენტამდე გიორგის ბადესთან თამაში შეცდომა არ დაუშვია მეტოქის ასეთი უხეში სამი გამოიყენეთ ეს შანსი და ანგარიში კლავ მეტოქის თანადვარი ყოფილიყო და რაღაც ბრძოლის შანსი არც ერთხელ სამი სეტის განმავლობაში არც ერთ სეტში არ ყოფილიყო წინ თუნდაც ერთხელ მაინც ერთი გეიმი მესამე სეტის პრაქტიკულად ნახევარი გასულია და საათსა და 10 წუთში 8 წუთში ამდენი გეიმი და ამდენი სეტი ვითამაშეთ. ხედავთ მეტოქის გუნდს სრული შემადგენლობით, რომელიც კორტზეა, რა თქმა უნდა, კიდევ ორი ჩოგბურთელი ყავს სათადარიგო. ნიკა ბასილაშვილი თქვენს ეკრანებზე. ჩვენ ველოდებით, რა თქმა უნდა, ველოდებოდი და ჯერ კიდევ ველოდებით ნიკასთან. აცილებით უკვე თამაშია რაღაც მომენტები თითქოს დაუმჯობესა ნიკა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მაინც ვერ აისახა, ვერც თამაში და რაღაც თქმა უნდა ვერც ანგარიში. Ну, сатот ნიკა სეზონიც ვერ დაიწყო ფლათ რიხით. მოასწრო რამდენიმე ტურნირის თამაში ავსტრალიის ღიაზე პირველ წრეში. ითამაშა კოლშრაიბერთან, მაგრამ წინსვლა ნამ გასაკუთრებული არ ხოლმე. ო, მაგრამ 99-ია, ანუ ასეულშია და 99 პოზიციაზე მოთამაშე ჩოგბურთელს გაცილებით მეტი მოეთხოვება 15-0 15-0 15 love გათანაბდა ანგარიში თუ დაუბრუნდებით თემას რომელიც შენ წამოწია ნიკა ოდნავ ერთგვაროვნად თამაშობს ეს აუცილებლად გამოსასწორებელია ანუ ძალიან რთულია ესეთი თამაში იმის შესრულება რაზე და ჩვენ საუბრობ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითი ავსტრალიის ღია პირველობის ფინალური შეხვედრის სახით როდესაც 35 წლის ჩოგბურთელმა ნუ რა თქმა უნდა ის ვარშავია შეცვალა თამაში გამარჯობა იმისთვის რომ დაბრუნებულიყო ჩოგბურთში და დაბრუნებულიყო ასეთი დიდი გამარჯვებით როგორც ეს მუდმივად რაღაც ახლის შემოტანა საჭირო მუდმივად წინ გაწევა სხვანაირად რა თქმა უნდა ძალიან რთულია გავითარება აი ახლა კარგი ჩაწოდება 40-15 მესამე სეტი ნუ ერთ-ერთში მოგვაგონებს პირველ სეტს თავისი დაწყებითაც გახსოვთ 0-30 და აი აქ ანგარიშის გათანაბრდება სავარაუდოდ აი აქ აუტი და 3-3 გეიმი გეიმი ესეთი გეიმი რომელშიც ბრძოლა არის 40 თანაბარია პირველ პარტიაში და გეიმი შეიძლება ცოტა რთულად გვეჩვენება თუნდაც ამ შეხვედრის გადარჩენა მაგრამ ერთი წუთი წარმოვიდგინოთ თუ მოვიგეთ ეს სეტი ანგარიში გახდება 2-1 შემდეგ ამოცანა იქნება ანგარიშის გათანაბრება და ფიქრი გამარჯვებაზე ამიტომ საჭიროა ბრძოლა აი კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობა იმიტომ რომ წინა გეიმი ჩვენებმა ითამაშეს საკმაოდ კარგად არა მომენტალურად აი იმედს გვაკარგინებენ ეს კარგი თამაშით ფინალი ჩოგბურთელებს you
რთულია მაღალ ბურთზე თამაში ორი ხელით, თუნდაც ერთი ხელითაც რომ რა თამაშობდა. Net for service. ჰელიო ვარ არის 48 წლის 40 ლარ და 20 წლის არის ნიკლას სალმინენი ან ჩვენები არც კი ჯერ 19 მარტში გახდება 20-ის გამოცდილება ნიკა ბასილაშვილს რა თქმა უნდა გაცილებით მეტი აქვს ვიდრე ორივე ფინალ ჩოგბურთელს ერთად აღებული და შეიძლება მთელ გუნდს ამიტომ ეს გამოცდილება უნდა გამოგვეყენებინა ელევალას მიმდინარე რეიტინგიც არ გააჩნია. Game Finland. 4-3. ჩრალი ანგარიში ფინალის 4-3. ფინალი. 4-3. სიოაზე იქნება მოწოდებული. ძალიან რთული მდგომარეობა, მითუმეტეს ჩვენ ველოდებოდით რაღაც შეცდომების დაშვებას მეტოქეების მხრიდან, მაგრამ ისინი არ უშვებენ და სანამ ანგარიში ასეთი იქნება არ დაუშვებენ. მითუმეტეს თუ ჩვენ არ გადავდგით ნაბიჯი შეცდომის დაშვებისკენ, პრაქტიკულად არც ერთი ჩაწოდება არ ჩაუგდიათ მეტოქეებს, არც ერთი თავისი გეიმი. ესეთი რამე საკმაოდ უშვიათია და ალბათ სტატისტიკას რო გადახედო სამი სეტის განმავლობაში ვერც მონახავ რომელიმე ჩამწოდებას, რომელსაც არ წაეგო საკუთარი გეიმი. აკი ამ შეხვედრაში ისე თამაშობენ ფინელები თითქოს ძმები ბრაიანები თუ არა, ნუ არს მაუ და ერბერი ფრანგები დაახლოებით თუნდაც სივაძე მოწოდებაზე აი ახლა ძალიან კარგად ჩანდა რომ 0-18 მოთამაშე ჩოგბურთელი პრაქტიკულად არასწორად გადაადგილდებოდა, ღია ქონდა კორტი, მაგრამ ესეც ვერ გამოვიყენეთ ეს შეცდომაც, პოზიციური მეტოქის მიერ დაშვებული და ისევ ჩაწოდება ხელში. გაგვეხმარნენ, საჩუქარი გაგვიკეთეს მეტოქეებმა და გაგვათანაბრებინეს ანგარიში 15-15. აღერამ ცივადის ეს დარტყმული ჩავარდა. აი როგორც იქნა ჩაწოდება ცენტრის გასრული და მომენტალურად შეიქმნა მოსაგების სიტუაცია, რაც ნიკამ გამოიყენა კიდეც. აი დავაკვირდეთ, ხელში აწვდის მუდმივად გიორგი, ასევე ნიკა. ძალიან ადრე გახსნა დერეფანი. იფიქრა რომ პირველი ჩაწოდების შემდეგ დიაგონალზე ითამაშებს მეტოქე, მაგრამ და 40-30. ძალიან კარგად იბრძოლა გაზლოვ ცივაძე, კი, ცივაძე, მაგასთან გაზლოვ შესანიშნავად. გავგანწირვით, როგორც ითქვია. 40-30.
დაიწელა არ მივიდა ბურთან კარგად გიორგი და გავათანა ძვირფასო გულშემატკივრებო გთხოვთ თავი შეიკავეთ შეძახილებისგან გათამაშების დროს თანაბარი დიუს რა თქმა უნდა აი თუ ამ პოზიციას დავაკვირდებით მიმღები ფინალი ჩოგბურთელი ცენტრის გასულ ჩაწოდება იკითხება მაგრამ არა ესე ხელში არა თუმცა Nikolos Mamboy goes to the Ideal urat mizdis burti etokes khelshi. Ta kargat itamashes metokeebma dasgvevaze. Khoj, majestan Helio aram vershezoda artva, magram ukan Nikolas Alvineni sadiqo. A break point. Fermoastro ukan dabruneba ekhla. Advantage Finland. Tsivadzem. Akargas tsonatsoroba da daushve shetsdoma. Faruli match pointit shegozle davarkhvat ay amburts ekhla. Da radrus ar gamozdis pirveli chatsodeba. Game Finland itamashes finaleba titkos ay soret am moments elodebodne. ძალიან აუღელვება ფინალის 5-3 გააზრებულად გამოიყენეს ეს სისტემა ჩვენი ბილი ჩაწოდება ესე დავარქვა და მიაღწიეს კიდეც ჩაწოდებას მატჩზე და ეს ნიკოლას სალმინენი ჩააზრდეს რომლის გეიმზე ერთი ბრეიკპოინტიც არ ქონია მთელი მატჩის განმავლობაში არც ერთი და ეს ყველაფერი მაშინ როდესაც ტაბლოზე არის 1 საათი და 20 წუთი ხოლმე ხოლმე საშუალო სადღაც 26 წუთში 27 წუთში ვაგებთ შეფეთრას თითო სეტზე აი ამდენი დრო დაიკარგა რატო ხელში როდესაც ღია მთელი აი ეს კუთხე რომელსაც ვერ აკონტროლებ ჩვენი მეტოქეები 15-0 ანუ ბევრს მუშაობდა ბადესთან ჰელიოა არა მაგრამ მართლაც ვაჩუქეთ ეს გულა სწორედ მას სამი დარტყმა დაჭირდა ჰელიოა არა სამქულის მოსაგებად მისი ბრალია პირველი ბილაც 30-0 არა მგონია თუ ვინმე იფიქრებდა რომ ასე იოლა დაგვამარცხებდა გაცილებით ესეთი ახალგაზრდა მეტოქეები გამოუცდელი პრაქტიკულად ბრძოლაც კი არ ყოფილა თეთრი შუათი გამონაცება ამ მატჩში 30-15 ჩაწოდება და ორმაგი მატჩ პოინტი 48-40-15 აი ფეხზე წამოდგნენ ფინალის ჩოგბურთელები სათადარიგო მოთამაშეები ელოდებიან ალბათ უკვე მომენტს როდესაც და ფიქსირდება გამარჯვება შეხვედრაში წყვილთა თარიღში. ა
და შედგა ეს პირველივე match point-ი გარდასახეს მოგებიან ქუვაში ფინალებმა და 6-4, 6-0, 6-3 მოიგეს ეს მატჩი. რეაქცია შეძახილი ჩვენი მეტოქეების, რა თქმა უნდა. არავინ არელოდა მათ შორის არც მათი გუნდის კაპიტანი ტიმ ლიკაინენი იმას, რომ ანგარიში მეორე სათამაშო დღის შემდეგ იქნებოდა 2-1 მათ სასარგებლოდ. ალბათ საუკეთესო შემთხვევაში 2-1 მათთვის უნდა ყოფილიყო ჩვენ სასარგებლოდ ორი გუშინდელი მოგების შემდეგ, მაგრამ მოხდა ის, რასაც ყველაზე ნაკლებად ველოდით სამწუხაროდ. ეს იყო ალბათ შეცდომა მოთამაშეების, მათ შორის გუნდის კაპიტნის, მაგრამ ეს არის რეალური ანგარიში ხვალინდელი მესამე სათამაშო დღის. ხო, ძალიან დაძაბული დღე გველოდება ოლიმპიურ სასახლეში, ერთეულთა ორი მატჩი და ორივე შეხვედრა საქართველოს მოსაგები აქვს იმისთვის, რომ გავიდეს ევროაფრიკული ზონის მეორე ჯგუფის მეორე რაუნდში. ჩვენ ხვალ ორივე მატჩის პირდაპირ რეპორტაჟი გვექნება, დავიწყებთ ამ პირდაპირ რეპორტაჟებს 13 საათზე. მანდ კი გეშვიდობებით არჩილ კეკელია და გია თვალაბეიშვილი მუშაობდნენ თქვენთვის. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ.